უკრაინის პრეზიდენტი ადასტურებს, რომ წინასწარი მონაცემების მიხედვით 30 ივლისის ღამით კრივი რიხის ოლქზე რუსულმა საოკუპაციო არმიამ ჩრდილოკორეული წარმოების ბალისტიკური რაკეტები გამოიყენა, რაც ბოლო თვეების განმავლობაში პირველი შემთხვევაა. ვოლოდიმირ ზელენსკის განცხადებას მანამდე წინ უძღოდა სააგენტო როიტერის მიერ გავრცელებული ცნობა, სადაც სამხედრო წყაროს დაყრდნობით ნათქვამი იყო, რომ ამ რაკეტის გამოყენება მიუთითებს ფხენიანისგან მოსკოვისთვის მიწოდებულ ახალ შეიარაღაზე. რადუშნეში წინასწარი მონაცემებით რუსებმა დიდი ხნის შემდეგ პირველად გამოიყენეს ჩრდილოეთ კორეული რაკეტა. რა თქმა უნდა, დამატებითი გამოძიება ჩატარდება და ყველა დეტალი გადამოწმდება. თუმცა ამ ეტაპზე არსებული ინფორმაციით ეს ჩრდილოკორეული ბალისტიკური რაკეტაა. მოსკოვის ბანდიტური რეჟიმისა და ჩრდილოეთ კორეის შეშლილი რეჟიმის ალიანსი ფას გადაიხდის რაკეტების გამო. ევროპაში ჩვენ საზღვრებთან ჩრდილოკორეელი სამხედრო კონტინგენტის განთავსების გამო ჩვენი უკრაინელი ბავშვების დახოცვის მიზნით. რუსულმა ძალებმა უკრაინის წინააღმდეგ ჩრდილოკორეული KN-23 და KN-24 ტიპის რაკეტების გამოყენება 2023 წლის ბოლოდან დაიწყეს, რასაც კრემლი თავდაპირველად უარყოფდა და ამტკიცებდა, რომ ეგრეთ წოდებულ სპეციალურ სამხედრო ოპერაციაში, ანუ კიევის წინააღმდეგ სრულმასშტაბიან ომში მხოლოდ საკუთარი წარმოების შეერებას იყენებდა. სამხედრო წყაროების თანახმად ჩრდილოკორეულ რაკეტებს რუსული წარმოების ისკანდერის ტიპის საფრენი აპარატებისგან განსხვავებით გაცილებით შორს მოქმედება შეუძლიათ, თუმცა ნაკლები სიზუსტით. მათივე თქმით, სავარაუდოა, რომ მოსკოვი განიცდის საკუთარი შეერების ნაკლებობას და საჰაერო იერიშებისთვის იყენებს მოკავშირეთა აღჭურვილობას და ამ შემთხვევაში ერთადერთი რეალური პარტნიორი ამ საკითხში სწორედ ფხენიანია. როიტერსთან საუბრისას ერთ-ერთმა სამხედრო მაღალჩინოსანმა განაცხადა, რომ ჩრდილოკორეული რაკეტების გასანა ნეიტრალებად ერთადერთი ქმედითი საშუალება არის პეტრიოტის საზენიტო სარაკეტო კომპლექსის არსებობა კიევის ხელში. Financial Times-თან სატელეფონო ინტერვიუს პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ არ არის დარწმუნებული მისცემს თუ არა უკრაინას ნებართვას პეტრიოტის სისტემისთვის აუცილებელი რაკეტების წარმოებისთვის. სააგენტოს ცნობით მან ვედაზინა, რომ ეს საკითხი ჯერ კიდევ განიხილება. თეთრი სახლის ლიდერი ამ ნაბიჯის გადადგმას, რომელიც სავარაუდოდ შეცვლიდა ომის მიმდინარეობას უკრაინის სასარგებლოდ, ვოლოდიმირ ზელენსკის ჯერ კიდევ ნატოს ანკარას სამიძე 8 ივლისის შეხვედრისას დაფიქრდა, შემდეგ კი 28 ივლისს ვაშინგტონში მიღებისას.